მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ერთად კვლავ ერგემლა და ეს ფილმაკ დიზაინის YouTube არხია. პირველ რიგში მადლობა მინდა გითხრათ უკვე 3000 გამომწერს გადავწვდით და ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ეს ძალიან მაგარი შედეგია. იქედან გამომდინარე, რომ მსგავსი ზოგადად კონტენტი და არხი არც თუ ისე ვთქვათ პოპულარობით სარგებლობს ქართულ YouTube-ზე. შესაბამისად, ხო, ჩემთვის ძალიან მაგარი შედეგია 3000 გამომწერი პლუსით. და ხო, მადლობა ამისთვის. ასევე ერთი პატარა თხოვნა მექნება, რომ არხი გამოიწეროთ, იმიტომ რომ სადღაც 70-75% ვინც ვიდეოებს უყურებს, არ აქვს ჩვენი არხი გამოწერილი. ასევე არ დაგავიწყდეთ, რომ ვინც არ იცით, უბრალოდ გვაქვს Discord არხი. ეს ეპიზოდი არის მიზღვნილი grid სისტემაზე. იმისათვის, რომ ჩვენი დიზაინი ჩვენი UI დიზაინი გავაკეთოთ მაქსიმალურად ორგანიზებული, ლამაზი, საინტერესო layout-ი შევქმნათ. ამისთვის გვჭირდება ცოტაოდენი, ესე ვთქვათ, შპარგალკა, ან თუნდაც რაღაც გეომეტრიულად და მათემატიკურად გათვლილი, უბრალოდ კოლუმნები, ლაინები. ეს არის grid სისტემა, რომელსაც ვიყენებთ, რომ დავიცვათ სიმეტრია, დავიცვათ ზომები, spacing-ი და მოკლედ ბევრი, ესე ვთქვათ, დეტალი. რაც საჭიროა კარგი UI დიზაინისთვის. ერთი არის ლენდინგი, ანუ სავიზიტო საიტებს რო ვეძახით, არაფერი ისეთი ფუნქციონალური რომ არ აქვს, შეიძლება პატარა ფუნქციონალი კონდეს, თუმცა ძირითადად ტრადიციული ლენდინგი, ტრადიციული დიზაინი. და მეორე მხარეს ავიღებდი CRM-ი, admin პანელი, რა ვიცი, dashboard-ი, რომელიც 90%-იც თითქმის ერთნაირია განლაგებით. მარცხენა მხარეს უმეტესობას აქვს საიდბარი, ანუ მარცხენა ნავიგაციის ბარი, ესეთი თლიან სიმაღლეზე და მარჯვენა მხარეს არის კონტენტი, სხვადასხვა რაღაცა data chart-ები და შემდეგ და შემდეგ. არის მსგავსი, ეს უფრო გავრცელებული არის. გავაკეთებთ როგორც ტრადიციულს, გავაკეთებთ ასევე CRM-ან dashboard-ისთვის grid სისტემას. გავაკეთებთ ასევე მობილურისთვის, იქ როგორც Android-ის შემთხვევაში და როგორც iOS შემთხვევაში. ორი რეზოლუცია იქნება ახლო რეზოლუციები. შესაბამისად, როდესაც აპლიკაციის დიზაინს ვაკეთებთ, iOS-ისთვის თავისი რეზოლუცია უნდა ავიღოთ ხოლმე და Android-ისთვის თავისი რეზოლუცია. სულ პატარა პიქსელებშია სხვაობა, მაგრამ მოითხოვს საქმე, რომ Android-ზე გასაკეთებელი აპლიკაციის დიზაინი Android-ის რეზოლუციაში გავაკეთოთ და iOS-ის შემთხვევაში iOS-ის რეზოლუციაზე. მოკლედ დავიწყოთ. პირველი რაც იქნება, ეს იქნება ტრადიციული და ვისაუბროთ ცოტა საიზინგზე, ანუ რეზოლუციაზე. ბოლო პერიოდში ვიყენებ 1600-900-ზე. ეს არის რეზოლუცია 1. მივაწერ რომელია ესე. შეგიძლიათ 1600-900 გამოიყენოთ ან 1440-900, რომელიც გენებოთ. შედარებით უკვე დიდი გრიდი, როდესაც გვიწევს ხოლმე full HD რეზოლუციას ვიყენებთ 1920-1080-ზე. ამ შემთხვევაში დავაწეროთ ფონდი 1920. მობილური შემთხვევაში მოდი გავაკეთოთ iPhone 15 Pro Max-ი, ხო. აი ესა 430-იანი და Android-ის შემთხვევაში გავაკეთოთ 360-იანი, 360-800. აი ეს. ეს არის ჩვენი მოკლედ რეზოლუციები, რაშიც ყველაზე ხშირად მუშაობთ. 1, 2, 3, 4. ეს იქნება ზედა მხარეს გავაკეთებთ ტრადიციულს და ქვედა მხარეს იქნება dashboard-ის შედარებით სხვა layout-ის. კარგი. 1600-ზე ყოველთვის უნდა ავირჩიოთ ერთი, ესე ვთქვათ, ის ზომა, რაც ცენტრში იქნება რა. ამ შემთხვევაში ვიყენებ ხოლმე ყველაზე გავრცელებულია 1200-იანი გრიდი.
როდესაც 1200-იან გრიდს ვაკეთებთ, ხედავთ რომ აქედან 200 არის, მარჯვნიდან 200 და მარცხნიდან 200. ანუ 200 არის დაშორება აქედან და იქედან. დავდგები artboard-ზე, layout grid-ს ვამატებ. ეხლა გვხვდება ძირითადად გრაფიკული დიზაინის grid-ი. შევდივართ აი აქ, grid და გადმოდივართ კოლუმნზე. Ну, default-ად ყოველთვის 5 კოლუმნი გვხვდება ხოლმე. ჩვენ გვჭირდება 12 და რატო 12? 12 იდეალურია, უფრო მრავალფეროვანია, იქიდან გამომდინარე 12 იყოფა 2-ზეც, 3-ზეც, 4-ზეც და 6-ზეც. მოკლედ ეს გვაწყობს, იმიტომ რომ გვაძლევს იმ საშუალებას, რომ რაღაცეები მოკლედ თუნდაც 3 გავაკეთოთ რო, თუნდაც 2, თუნდაც 4, თუნდაც 6 და მოკლედ ეგეთ საინტერესო layout-ები შეგვიძლია მივიღოთ. Ну, ვარიაციები კარგია. ასევე შეგვიძლია გამოვიყენოთ 24-იანი კოლუმნი. და 24-იან კოლუმნს თუ სად ვიყენებ, ამას შემდეგში ვიტყვი მაგ ყველაფერს. ამ შემთხვევაში შეჯობთ ტრადიციულ სხვაწვევით და გვაქვს 12 კოლუმნიანი გრიდი, რომელსაც შეჯობთ პარამეტრები არ აქვს. შეგიძლიათ ფერი აკონტროლოთ როგორც გინდათ, მაგრამ არასდროს არ დაგავიწყდეთ, რომ opacity ყოველთვის დაბალი გააკეთეთ 10-20-30%. იქიდან გამომდინარე, რომ თუ 100%-ს გააკეთებთ, თლიანად გადაეფარება და ვერაფერს ვერ დაინახავთ და თვალებიც გეტკინებათ მოკლედ რა. ამ შემთხვევაში იყოს წითელი დეფოლტი რაც არის და გავაკეთებ 10%-ს. გვახსოვს რომ 200 არის მარჯვენა და მარცხნიდან დაშორება, შესაბამისად ჭირდება 200. ხოლო გატერი ნიშნავს აი აქ, აქედან, აქამდე დაშორებას. ეს არის გატერი. აქ ავიღებ 24-ს. იმიტომ რომ ჩვენ ზოგადად spacing-ი და რომელზეც ვიდეოსაც აუცილებლად მოვაყოლებ spacing-ზე ვიდეოს 24 არის ჩვენ spacing სისტემაში. ზოგი როგორ აკეთებს ხოლმე, მაგრამ ჩემ შემთხვევაში იწყება 4 პიქსელიდან, ანუ მინიმალური 4, 6, 8, 12, 16 და ესე ვითარდება მოკლედ. თავარია ლუწი რიცხვი იყოს. და მოკლედ 24 200-ზე. ეხლა შევამოწმოთ მათემატიკურად რამდენად სწორი არის და მივიღეთ თუ არა ყველგან ეს კოლუმნი 78 პიქსელი. იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში ცდილობს რომ შენ თუ თქვა არასწორი გათვლებია რა, არ ჯდება ხოლმე. ცდილობს figma რომ 12 კოლუმნი მოგცეს, მაგრამ სადღაც ან კპარავს 1 პიქსელს, ან გიმატებს. ამ შემთხვევაში ეს გრიდი იდეალურად მათემატიკურად გათვლილია და ხედავთ რომ ყველგან ერთ და იგივე ზომა არის. და რაც თავარია 24 პიქსელია ერთმანეთში დაშორება. ანუ ვიცავთ ყველაფერს საერთოდ. ეს არის ჩვენი ტრადიციული grid სისტემა. სადაც შეგიძლიათ 1000-ნაირად layout-ები გააკეთოთ ხოლმე. გადმოვიდეთ 1920-ზე. ეს შედარებით ბოლო პერიოდში უბრალოდ ამ grid-ზე ძალიან ესე ნაკლებად მუშაობ ხოლმე. და ალბათ ამდენი წელი გამომიყენებია. და მისი მოკლედ ისეთი რეზოლუცია უნდა დავაყენო ეხლა მე, რომ მოდი გამოვაკლოთ 195, გამოვაკლოთ 195. 1530-იანი გრიდი. იდეაში ითვლება 1600-იანი, იმიტომ რომ 30 მარჯვნიდან აქვს და 30 მარცხნიდან კიდე. spacing. შესაბამისად ეს გრიდი ითვლება 1600-იან გრიდად. მივიღეთ 195 აქეთ იქიდან და ეხლა დავამატებ layout grid. იგივე პროცედურას გავივლით, ესე 12 კოლუმნი, მარჯვნიდან და მარცხნიდან მეჯინები 195 გვინდა, ხოლო ერთმანეთში დაშორება გვინდა 30. ესე მივიღებთ იდეალურ ასევე კარგად გათვლილ grid სისტემას. აი ესე. ეს გრიდი არის ერთ-ერთი ეს ვთქვათ ლეგენდარული გრიდი. იმიტომ რომ ჩემი პროექტი, ალბათ ასობით პროექტი დაახლოებით ამ გრიდზე მაქვს აწყობილი 2016 წლიდან რა. ძალიან ბევრი გვერდი. ხო და შესაბამისად ძალიან კარგად მუშაობდა რა. აი რო დავგრუპავთ, თან კარგ რიცხვებს ვიღებთ 230, 360, მოკლედ აი რამე. ეს არის მეორე ტრადიციული გრიდი full HD-ისთვის. ეხლა დავიწყოთ iPhone-ისთვის, iPhone 15, 15 Pro Max-ისთვის.
ამ შემთხვევაში ცოტა სხვანაირი იქნება მიდგომა, layout grid, ჭირდება კოლუმნი, 4 ცალი კოლუმნი გვინდა და მოდი აქ მივცეთ ცენტრი დავაშოროთ 16 პიქსელით და ვიცი გავზარდოთ და ცენტრიდან წავიდეთ და ვნახოთ აი სადაც 90 დავტოვოთ და შევამოწმოთ რამდენი, ხო 11 პიქსელი, არა უშვებს. ეს შეგვიძლია მარტივად გავაკეთოთ ხოლმე. გააჩნია პროექტს, ანუ ერთი რაღაცა წესი და კანონი არსებობს, თქვენ უნდა აუცილებლად უნდა ჩახედოთ ხოლმე guideline-ებს iPhone-ისას, saving zone-იას თქვი, ანუ სადაც რაიმე არ გადაიფარება, ესე ვთქვათ. და ხო, გააკეთოთ ესე. გნებავთ ესე იყოს, გნებავთ ცოტა მეტი გააკეთეთ, აი ესე. თუმცა მინიმუმ 8 პიქსელი მაინც დატოვეთ ხოლმე მარჯვენა და მარცხნიდან რა. და ეს მარტივად შეგვიძლია გავაკეთოთ, ანუ ბევრი წვალება არ გჭირდება. Android-ის შემთხვევაშიც იგივენაირად შეგვიძლია, ან უბრალოდ კონკრეტული ზომები ავიღოთ, 4 ცალი გვინდა, გავაკეთოთ 12, გატერი გავაკეთოთ 16, გავტესტოთ. ასე. როგორც ხედავთ, ერთი ზომა არის, ყველაფერი ხა აქ. ხო, მოდი გავხსნით, გავიაროთ ესეც. Merge-ი, ანუ მარჯვენა და მარცხენა 12 ავიღე. ხოლო კოლუმნებში ამათში დაშორება არის 16. იდეალურად გამოდის, იმიტომ რომ თვითონ რიცხვი არის კარგი, ანუ 360 და მარტივად და მათემატიკურად კარგად ჩდება. iPhone შემთხვევაში ცოტა არასტანდარტული რიცხვები გვხვდება ხოლმე და ამიტომ ცენტრიდან, ესე ვთქვათ, წელავთ და სანამდე ჩვენ ჩავთვლით საჭიროთ, იქამდე მოკლედ იმდენ spacing სტოვებთ მარჯვენა და მარცხნიდან. ესეც ასე. ეხლა გადავიდეთ grid სისტემა dashboard-ისთვის. მოდი ავიღებ და უშუალოდ გვაქვს მარცხენა sidebar-ი. პირობითად ავიღოთ, მოდი 230 პიქსელი სიგანე, აი ესე. და როგორც ხედავთ, 1370 დავრჩა მარჯვნივ ზონა. აქ ცოტა არასტანდარტულად ვაკეთებთ რა. layout grid-ი გვინდა კოლუმნი და გვინდა 12 ცალი. ეხლა რა ვშვებით? აქ როდესაც stretched არის, ანუ stretch არის, გაგვიწელოს მაქსიმალურად. ჩვენ გვინდა რომ მარცხნიდან დაიწყოს ათვლა. და როდესაც აქ left-ს ავიჩევთ და offset-ში 0 არის, როდესაც უმატებთ, აი ვთქვათ 230 ხო ავიღეთ. ამ შემთხვევაში 230 პიქსელზე დაჯდება და ხედავთ რომ პირდაპირ მიწებებული არის აი აქ. ჩვენ მოდი დავიცვათ ეს ზომები. ამ შემთხვევაში აქ გქონდა 24 დაშორება და კოლუმნის ზომა იყო 78. ეხლა ჩვენ რას ვიზამთ? გავხსნით, ვიცში ჩავწერთ 78-ს, ხოლო კოლუმნებში დაშორებას 24-ს. და ეხლა შევეცადოთ, რომ გავცენტროთ ეს ყველაფერი. ანუ offset-ს მოუმატოთ, თვალისთვის და სიმეტრიისთვის კარგია ხოლმე, რომ აქედან აქამდე და აქედან grid-ის ბოლო კოლუმნამდე არის თანაბარი სივრცეები. მოდი ხა მიახლოებით დავსვათ და ესეთ ეს უნდა იყოს. მოდი პლუს-მინუს 5 პიქსელი შეიძლება იყოს სხვა. Yes. კი ბატონო, 5 პიქსელი არის სხვაობა და აი აქ ჩავწერ 1 2 3 4. აქ გავხდი 85-ს. აქაც 85-ს და ეხლა თქვენ თვითონ შეხედეთ, რომ აი ესე თანაბარი ზომა მივიღეთ. არის იდეალური. თუმცა არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც პროექტები არის სულ ბოლომდე გაშლილი და იქ უკვე დიდი მნიშვნელობა არ აქვს რამდენი იქნება ხოლმე დაშორება მარჯვენა და მარცხნიდან. იქ შეიძლება გააკეთო, დატოვო ვთქვათ 8, 12 და 24 პიქსელი. საკმარისია სავსებით. ასევე გვაქვს ხოლმე სცენარი, როდესაც ჩვენი საიდბარი იკეცება. და მაგ შემთხვევაში, როდესაც საიდბარი დაიკეცება, დაუშვათ პირობითად დაკეცილი საიდბარი არის 100 პიქსელი. ხედავთ, რომ სივრცე მოიმატა და ჩვენ ისევ და ისევ უნდა ვიმოქმედოთ ისე, რომ გავცენტროთ. ეხა აქედან ბოლომდე. შესაბამისად, offset-ს დავუკლებთ. რაღაც ესე დავაყენებთ, მოდი ესე დავაყენოთ და ეხა გავზომოთ და რას მივიღებთ ნახოთ რა. 155. აჰა, ესე იგი, უნდა მოუმატო 5 პიქსელი, ანუ 250 უნდა იყოს.
150 და აქაც 150. მოკლედ მივიღეთ ეგეთი შედეგი, როდესაც ნავიგაცია არის დაპატარავებული. აი ეს. რაც საფსებით ეს ნორმალურია მოკლედ. 1900-ში არ გვინდა. ხომ ეს აღარ მჭირდება. ასევე არის ხოლმე შემთხვევები, როდესაც გაშლილი დიზაინი გვაქვს ხოლმე 100%-ზე და ნავიგაცია არის ყოველთვის, უბრალოდ ნავიგაცია არის ხოლმე დაპატარავებული. ანუ ესეთი ნავიგაცია გვაქვს ხოლმე. აი ესეთი. შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია რომ ეს თუ 100-იანია, მოდი გავაკეთოთ 124, ანუ 24 პიქსელის დავაშორე და ეხლა ვიწყებ გაზრდას და გავხადოთ 100 მოდი. ან 98. არ მიყვარს უბრალოდ 99 და ეგეთ კენტილის ხო, ამიტომ დავტოვებ ლუწებს. იყოს 100. ამ შემთხვევაში რა ხდება? გვაქვს ხოლმე ესე გაკეთებული და არის ხოლმე შემთხვევები, რომ უბრალოდ ნავიგაცია გადაეფარება ხოლმე კონტენტს, როდესაც გაიხსნება. Ну, მსგავსი შემთხვევებიც გვაქვს. ესეც რა თქმა უნდა დამოკიდებული პროექტზე და მოთხოვნებზე ზოგადად კლიენტისგან, ამიტომ საერთოდ ნორმალურია ხოლმე რა. თუმცა ყველაზე ხშირად მაინც ეს кейსები გვაქვს ხოლმე რა. მსგავსი მიდგომა. მოკლედ სულ ეს იყო, რაც grid სისტემაზე უნდა იცოდეთ. თქვენ ყოველ შეგიძლიათ ექსპერიმენტები გააკეთოთ, თქვენზე მორგებული grid სისტემა გააკეთოთ ხოლმე. ამ შემთხვევაში, უბრალოდ ჩემ შემთხვევაში ესეთი მიდგომა grid-ებზე მუშაობს, კარგად მუშაობს, გამიკეთებია ძალიან სხვანაირი და ანუ ბევრნაირი პროექტი გამიკეთებია. ერთმანეთისგან განსხვავებული, ყოფილა უბრალო ლენდინგები, ყოფილა რთული და დიდი, ესე ვთქვათ, CRM-ები, CMS-ების ზოგადად ჩემი ბოლო პროექტი CMS-ის admin პანელია და მოკლედ სხვადასხვა ძალიან ბევრნაირი პროექტები რა. სადაც ესეთ მსგავს მიდგომებს ვიყენებ, მაქსიმალურად ვცდილობ რომ მათემატიკურად სწორად იყოს ესე ვთქვათ გათვლილი grid სისტემა და რაც თავარია იმ spacing-ებს ან დაშორებების პროგრესიას მიყვებოდეს, რაც მე მაქვს შემოშავებული. და ხო, ეგ არის და ეგ. ვერავინ ვერ გეტყვის რომ არასწორი ხარ ამაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ასევე ძალიან კაი გამოცდილება არის ხოლმე ფრონტებთან მუშაობა, ვინც მე შემდგომ შენ დიზაინს აწყობს. თუნდაც კითხვის დონეზე რო კითხოთ ხოლმე და თქვენ თვითონაც ესე ვთქვათ პასუხებს თქვენ თვითონაც პასუხები ეძებოთ, არ იქნება ცუდი. ჩემ შემთხვევაში ხა ძალიან ბევრ დეველოპერთან მქონია შეხება და ბევრს ვეკითხები ეს როგორ გირჩევნია, ეს როგორ გირჩევნია და მოკლედ იმ გამოცდილებიდან მოგროვებული кейსებია ზუსტად ეს, რასაც მე ხა გიზიარებთ რა. ამით სულ ეს იყო ეს ვიდეო. იმედია მოგეწონებათ, არ დაგავიწყეთ ლაიქი ვიდეოზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის. და ზოგადად არხის განვითარებისთვის და ასევე კიდევ ბოლოჯერ შეგახსენებთ, გამოიწერე ჩვენი არხი 70-75%-ს არ აქვს გამოწერილი, რაც ძალიან ცუდია. და ხო, მაქსიმალურად მოკლედ თქვენ გვერდში მიგულეთ, ასევე Discord არხზე გაწევრიანდით ჩვენთან, სადაც ძალიან ბევრი მაგარი რაღაცები დაანონსდება, სხვადასხვა ჩელენჯები იქნება და მოკლედ გამოცოცხლდება ჩვენი Discord არხი ძალიან მალე. მადლობა ყურადღებისთვის, თქვენთან ვიყავი მე ერგემლა და მომავალში ხვედრამდე. Cheers.